მაქსიმუმი. მოგესალმებით, ეს გადაცემა თაობა მაქსიმუმია, მე კი მისი წამყვანი ლუბა გიორგაძე გახლავართ. დღევანდელ ჩვენს გადაცემას უკვე სპორტს დაუთმობთ და გადაცნობთ კარატისტებს, რომლებმაც ღია ჩემპიონატზე, საქართველოს ღია ჩემპიონატზე მოწინავე ადგილები დაიკავეს. დღეს ისინი ჩვენი გადაცემის სტუმრები არიან და ჩემპიონატის დეტალებზე თავად გვიამბობენ. ბრინჯაოს მედლის მფლობელი ანა ასპანიძე და ოქროს მედლის მფლობელი ლუკა გასანოვი. მოგესალმებით, მადლობა ჩვენს გადაცემაში მონაწილეობისათვის, ბავშვებო. მე პირველ რიგში გილოცავ ამ გამარჯვებას და მოდით ახლა ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს მოუყვეთ, რა ჩემპიონატი იყო, როგორ მიმდინარეობდა და თქვენ როდის იასპარეზეთ. ანა, მოდი შეგვითხარი, სად გამართა საქართველოს ჩემპიონატი, როდის გამართა და ვინ იღებდნენ მონაწილეობას? ჩემპიონატი გამართა 17 ივნისს ბოლნისში და საქართველოს სხვადასხვა რეგიონებიდან იყვნენ ჩამოსული და 17 ივნისი არის კარატეს საერთაშორისო დღე და შეჯიბრიც მის აღსანიშნავად განიმართა. სწორედ ამ დღეს დაამთხვიეს და გაიმართა. ძალიან კარგი. ლუკა, რომელ ასაკობრივ კატეგორიაში, წონით კატეგორიაში იღებდით მონაწილეობას და მარტო შიტორიუ კარატეს სახეობა იყო თუ კარატეს სხვა სახეობებშიც მონაწილეობდით? კარატეს, რა ქვია, წონე თუ ასაკობრივ და წონით კატეგორიაში ორივეში იღებდით მონაწილეობას? ხო, ორივეში მონაწილეობდით. და მარტო შიტორიო კარატედოში იყო თუ სხვა სახეობებშიც? არა, შიტორიო კარატედოში. ძალიან კარგი. ახალციხიდან რამდენი იყავით? რამდენი? 25. ეს მარტო ახალციხელები იყავით თუ? არა, მარტო ჩვენ. ჩვენი ჯგუფიდან. ხო, ჩვენი ჯგუფიდან. ერთი გოგო იყო და 24 ბიჭი. ეს ერთი გოგო მგონი ანა იყო, ხო? ერთი მარტო მხოლოდ შენ მოხვდი ამ ნაკრებში და შენ იღებდი მონაწილეობას. ძალიან კარგი. ლუკა, შენ პირველი ადგილი დაიკავე, ხო? და ოქროს მედლის მფლობელიც გახდი. რა შეგიძლია გითხრა შენს მოწინააღმდეგეებზე, როგორი მოწინააღმდეგეები ყავდა? არ გაგიჭირდა მათი დამარცხება და რამდენი შეხვედრა ჩაატარე? მე ორი შეხვედრა იყო. პირველი მოვიგე 6-1. ის იყო არც ისე ძლიერი მოწინააღმდეგე და ეგ დავამარცხე. კიდე მეორე შემხვდა მას მოუგე 9-0, რომელიც ჩემზე ცოტათი პატარა იყო. და ეგას დავამარცხე. ის ალბათ 9 წლის იყო. რომელი რეგიონებიდან იყვნენ, გახსოვს? მე მგონი თბილისიდან ან ახალციხიდან ან ბოლნისიდან იყვნენ, არ ვიცი. ანა, შენს მოწინააღმდეგეებზე გვაინტერესებს. შენ ორი წლით ხარ, ხო, დიდი ლუკაზე? შენ 12 წლის ხარ. ძირითადად თქვენი ასაკის ბავშვები იყვნენ? უფროსებიც იყვნენ და ჩვენი ასაკის ბავშვებიც, შეიძლება ჩვენზე ცოტა დიდი ბავშვებიც იყვნენ. და შენს მოწინააღმდეგეებზე შენ რამდენი შეხვედრის ჩატარება მოგიწია და შენს მოწინააღმდეგეებზე რას გეტყვი, რამდენად რთული იყო შენთვის ბრინჯაოს მედლის მოპოვება? მე სამჯერ მომიწია ჩხუბი, ანუ სამჯერ შეხვდი მოწინააღმდეგეს. პირველი მოწინააღმდეგე იყო ჩემი თანატოლი, წლოვანებითაც და წონითაც და ის დავამარცხე 6-0. და მეორე მოწინააღმდეგე იყო ჩემზე 2 წლით უფროსი და რა თქმა უნდა წონით კატეგორიითაც უფროსი იქნებოდა და ამიტომაც მე მასთან წავაგე და ამის გამო ვიღემე ბრინჯაოს მედალი. სულ სამი შეხვედრა. მეორეც ისე იგივე შემხვდა, იგივე ბავშვი, იგივე გოგონა. ძალიან კარგი. ამ შეხვედრისთვის რამდენ ხანს ემზადებოდით და როგორ ემზადებოდი ლუკაშე? მე ემზადებოდი 3 თვე. რადგან მე რო დავდიოდი 2 თვე, ხელი მომტყდა და ვეღარ დავდიოდი. ამის გამო? ხო. მე როცა უკვე მივედი, მასობრივი გეუბნებოდა 3 თვეში, ბოლნისში მივიდივარ ჩეჯიბრზეო და უნდა გავარჯიშოთო. მასწავლებელი წავიდა თბილისში, იაპონელებთან წავიდა, რაღაც ილეთები ასწავლეს, ჩამოვიდა და ის ჩვენ გვასწავლდა, რადგან გაგვემარჯვა. აჰა, ახალი, ასე ვთქვათ, კვალიფიკაცია ამაღლებული მასწავლებელმა ახალი ილეთები გასწავლა და ახალი ფრიკები რო გამარჯვება მოგეპოვებინა. ძალიან კარგი. შენ როგორ ემზადებოდი, ანა?
მე არც ისე დიდი ხანი მემზადებოდი, მაგრამ ხშირად ვაცდენდი ხოლმე ავადმყოფობის გამო. ამის გამო ვაცდენდი ხოლმე მეცადინეობას, მაგრამ არც ისე ცოტა ხანი მემზადებოდი შეჯიბრისათვის. ასეთ მოესტაბურ ღონისძიებებში კერძო ჩემპიონატში პირველად იღებდი ბოლნიში მონაწილეობას თუ გამოცდილება ქონდა და სხვა დროსაც მონაწილეობდი? არა, მე თბილისშიც ვიყავ, მაგრამ ის ფართო შეჯიბრი არ ყოფილა, ის იყო მცირე. და აი ეს უკვე ფართო შეჯიბრი იყო და ამაში უკვე არ მქონია მე გამოცდილება. ასეთ მასშტაბურ. ძალიან კარგი. ლუკა, შენ თუ მიგიღია ადრე სხვა ჩემპიონატებში მონაწილეობა? მე მარტო ბოლნიში მივიღე მონაწილეობა. ანუ პირველი ჩემპიონატი იყო და პირველივეზე ძალიან წარმატებული დაბრუნდი ოქროს მედლი. ძალიან კარგია. რა ასევე საინტერესოა, სპორტის რა ამ სახეობით რამდენი ხანია რაც დაინტერესებული და რამდენი ხანია რაც ვარჯიშო კარატეში? ანუ მე რომ მივედი ვიყავი 9 წლის. 1 წლის წინ და წელი. 1 წელი რაც დადის კარატეზე. ხო, მე რომ მე შემოვედი კარატეზე და დავდიოდი 5 თვე. ანუ მე უკვე გითხარი 2 თვე რომ დავდიოდი მე. ტრამის გამერე ისე შეაჩერე. და მე ის გავაგრძელე ისე 3 თვე. მე ვარჯიშობდი და ბოლნიში წავედი და ოქროს მედალი ჩამოვიტანე. ძალიან კარგი, ვარჯიშით ოქროს მედალიც მოიპოვე. რატომ დაინტერესდი კარატით? პირველად დედაჩემმა მიმეყვანა ცეკვაზე, მე არ მომეწონა ცეკვა და მივედი კარატეზე, რადგან სულ კინოებს უყურებდი კარატეზე. მანდ იყვნენ ბრუს ლი, ჯეტ ლი, ასე ბევრი კაცები ძლიერი. ეს პერსონაჟები გაინტერესებდა ყველაზე მეტად. ხო, და მეც მინდოდა რომ მათნაირი გამხდარიყავი და კარატე მინდოდა. კარატეზე მინდოდა მისვლა. კი, ცეკვაზე აღარ დადიხარ, ცეკვას თავი დაანებებ, რომ არ გაინტერესებდა. ძალიან კარგი. ანა, შენ რამდენი ხანია რაც სპორტის სამსახეობით ხარ დაკავებული, რამდენი ხანია რაც ასე ვთქვათ აქტიურად ვარჯიშობ და კიდევ ერთი რამ არის საინტერესო, რომ გოგოები ძალიან იშვიათად და ხშირია შემთხვევები გოგოები რომ ინტერესდებიან სპორტის სამსახეობით და კარატით და ამაზე მეტყოლებს ის ფაქტიც, რომ არა მარტო ახალციხიდან ამ ჩემპიონატში მხოლოდ ერთადერთი გოგონა იყავი. მე მგონი შენ ახსენებდი იმასაც, რომ აკაუნტ გუბში ნაკრებშიც ერთადერთი გოგო ხარ. ერთადერთი გოგო რომ ხარ, ასე ანუ ვარჯიშობ ბიჭებთან ერთად, ანუ როგორ ეწყობი მათ, როგორი მეგობრები ყავს და კიდევ საინტერესო რატომ დაინტერესდი ამ სახეობით? კარატე სპორტი საერთოდ მიტაცებს და მე მსურს მომავალში რომ სამხედრო აკადემიაში ჩალაბარო და იქ საჭიროა რა თქმა უნდა ნორმატივების გადალახვა და ამაში კარატე დამეხმარება. საერთოდ მამუკა მასწავლებელმა შემაყვარა კარატე. მასწავლებლის დამსახურება უფრო რომ სპორტი შეგიყვარდეს, ან ნებისმიერი მეცადინეობა მასწავლებელზეა დამოკიდებული. რამდენი წელია რაც ვარჯიშობ? 1 წელია რაც ვარჯიშობ. ხო, ანუ საბოლოოდ ისევ ასე ვთქვათ კარატეს მსგავს პროფესიას დაუკავშირებ შენს ცხოვრებას, კარატეს გააგრძელებ კიდევ ამ სახეობაში ვარჯიში? კარატის გაგრძელებას ვაპირებ და მინდა რომ ვიასპარეზო ოქროს მედლისათვისაც. ძალიან კარგი. შენ თუ აპირებ მომავალში გაგრძელებას, თუ ეს უბრალოდ სამოყვარულო დონეზე იქნება? არა, რა თქმა უნდა გავაგრძელებ. მეც მერე ჯარში შემივალ, ალბათ მე წამიყვანენ და მეც კარატე დამეხმარება. ანუ მასწავლებელს არის დამოუკიდებელი ის როგორია და როგორ გასწავლის. თუ ცუდად გასწავლდეს, ვერ ისწავლე და ვერ აიღებ ოქროს მედალს, რა თქმა უნდა. ანუ ეს მასწავლებელზეა დამოკიდებული. ანუ მე რო შევედი, ერთხელ ანიც დავინახე თუ ჩემთან ერთად დადიო და მე რო გამოვედი უკვე მეოთხის ნახევრიანებს შევედი და აჰა. ზოგჯერ ერთად გიწევთ ხოლმე ვარჯიში შენ და ანის? დიახ, ზოგჯერ. თანაც უკვე მე რო ეკიუზე ვარ და მე7-ზე უნდა ჩაუბაროთ კამრები თუ როგორია რომ მითხარით რომელს რომელი კამარი გაქვს? მე მაქვს წითელი, ლურჯი, თეთრი და მწვანე. წითელი ლურჯი ვიკეთებ შეჯიბრის დროს, რადგან როცა გვეუბნებიან აკას, წითელ კენტუსებს ვიცმევთ ფუტებს და ისა რა ქვია, კამრებს. ხო, დამცავებს და კამრებს.
თუ უფოს თუ რა ქვია მაგას გვეტყვიან, ანუ ლურჯი ჩაიჭვითო, ლურჯ ქამარს, ყველაფერს ჩავჭმევ ლურჯ და გავალ. ეს რა დროს არის წითელი ქამარი და რა დროს არის ლურჯი ქამარი? ეს შეჯიბრის დროს არის, გამოაცხადებენ, ანუ შენ ანუ ლურჯი ქამრის მფლობელი გახდები ან წითელის და იასპარეზებ იმფერი ქამრით, მაგრამ პირველ შეჯიბრის შემდეგ უკვე მეორეზე უკვე შეიცვლება, თუ წითელი ქონდა შემდეგ ლურჯი ქამრით ისარგებლებ და მაგით იასპარეზებ და ან პირიქით. შენ რა რომელი ქამრები გაქვს? მე თეთრი და მწვანე, წითელი და წითელს და ლურჯს მალე ავიღებ, რადგანაც შეჯიბრებზე ხშირად მჭირდება და ამისთვის დამცავებიც უნდა შევიძინო უკვე, რომ უკვე სტამბოლში როდესაც მივდივართ, იქ უკვე მაღალი ხარისხის შეჯიბრია და დამცავების საჭირო იქნება. ძალიან კარგი. ლუკა, დრამდე რა რეაქცია ჰქონდა თეშეს გამარჯვებაზე და ოქროს მედალზე? შენს მეგობრებს, პედაგოგებს, მშობლებს როგორ გეხმარებიან? ჩემთან ერთად მშობლები არ იყვნენ, მე ვიყავ მარტო წასული მამუკა მასწავლებელთან ერთად. ჩემ მეგობრები მეგობრებს ძალიან უხაროდათ და სულ მეუბნებოდნენ, მოიგებ, მოიგებ ნუნერულოფ და მართლაც მოიგე და პირველი ადგილი ავიღე. როგორც ანა ამბობს, მე უკვე მაქვს ის დამცავიც ორივე ფერიც, ქამრების ის ხუტების და კენტუსების ყველაფერი მაქვს და ეგრე რა. ანუ მარტო ის დაგჩათ, რომ შავ ქამრისთვის იბრძოლოთ? ხო, თანაც ის არის ერთ ფორმა რო ჩამომიტანს კიმანო, პირველად რომ მივედი თეთრი ქამრის მაგივრად ჩამომიტანეს ისა რა ქვია მწვანე და შეეშალათ თუ? ხო, შეეშალათ და შემთხვევითობა იყო. ხო, და მალე ავიღებ მწვანე ქამარს და აღარ ვიყიდი. გაგებ გამართლებენ და რო გექნება მალე მწვანე ქამარი. მშობლები როგორ შეხვდნენ შენს გამარჯვებას? რამდენად გეხმარებიან, გიწყობენ ხოლმე ხელს? არა, დედაჩემი ყოველთვის დედაჩემი და ბებიაჩემი უფრო პაპაჩემს უნდოდა რო კარატეზე მივეყვანო. პაპის დამსახურება, ესე კი შენ ძალიან მიყვარს კარატე. ერთხელ დედაჩემი შევიდა 3 დღე და სპაგაჩი რო აჯენდნენ, უკვე შეშინდა და გამოვიდა. მე ხლავ ჯდები. ანუ დედასაც ჰქონდა მცდელობა კარატეზე ევლო, ხო? ხო, მე ხლავ ჯდები სპაგაჩი. ძალიან კარგი. ანა, შენ რას გეტყვი? შენი მშობლები, მეგობრები როგორ შეხვდნენ? დედაჩემი ესწრებოდა შეჯიბრს და ძალიან კეთილგანწყობილია კარატის მიმართ. დედაჩემი სურვილი იყო რომ კარატეზე მოსულიყავი, მაგრამ რა თქმა უნდა მეც მომწონდა ეს სპორტი. ანუ დედაჩემი ესე რომ ვთქვა, ჩემი თილისმაა და დედაც შეჯიბრზია, ყოველთვის ვცდილობ რომ მოვიგო, ანუ ვასიამოვნო. და დედაჩემს დამსახურება რა თქმა უნდა. თუ ასწრებ ხოლმე შენს შეჯიბრებებს? კი. და ესწრო ახლა ბოლნიში და ვერცხლის ბრინჯაოს მედალი რო ავიღეს დედაჩემის და მამუკა მასწავლებლის დამსახურება. და ჩვენ საერთოდ რო უკვე იწურება ბავშვობა, უნდა დავემშვიდობოთ ძალიან მალე ჩვენს მსმენელსა და მაყურებელს, ამიტომ საბოლოო ჯამში გითხარით, როგორია თქვენი სამომავლო გეგმები, აგრძელებთ თუ არა ვარჯიშს, ხო, მაგრამ ზედები კიდე რომელიმე შეხვედრისთვის და ოქროს მედლის მოსაპოვებლად, ლუკა რომ გითხრა? მე თუ კიდე სხვა შეჯიბრი იქნება, მე აუცილებლად წავალ და იქნებ კიდე მოიპოვო ოქროს მედალი. ეს ოქროს მედალი ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, ხო? ალბათ იმისათვის, რომ წარმატებული გახდე. დედაჩემს არ ეგონა რომ ავიღებდი ოქროს მედალი, მაგრამ ავიღე და რომ დაურეკერ ვავიღე, გაეხარდა. რატომ არ ეგონა? აუ, ხუთი თვე დავდიოდი. ა, ცოტა ხანს რომ დადიოდი რამდენიმე თვე, თან ტრავმაც ჰქონდა შენ და მაგიტო ალბათ. ანა, შენ რა გეკმები გაქვს ამავლად? წანახსენე სტამბოლში ემზადები რა ჩემპიონატია და როდის გამართება, თუ იცი შენ? დიახ, ჩემთვის ნაცნობია რომ სექტემბერში რიცხვი ჯერ არის დადგენილი, რომ უნდა ჩვენი ჯგუფიდან უნდა წაიყვანოს მასწავლებელმა ბავშვები სტამბოლში შეჯიბრზე და მამუკა მასწავლებელმა ასე გადაწყვიტა, თვითონ უნდა არჩიოს ბავშვები, ან ვისაც სურვილი აქვს. საერთოდ ყოველთვის ითხოვს რომ შეჯიბრებზე რომ წავიდეთ, გამოცდილება მივიღოთ და უფრო ვიასპარეზოთ ოქროს მედლისათვის. ასე რა თქმა უნდა მისი მიღწევაცაა, რადგანაც მამუკა ყველა პედაგოგს ეს სურს, რა თქმა უნდა, რომ წმოწინავარ ადგილები, პირველი ადგილები აიღო თავიანთმა მოსწავლებმა და ერთ-ერთი შენ ხარ ხო იმ ნაკრებში, რომელიც გაემგზავრება სტამბოლში? დიახ.
ძალიან კარგი, წარმატებებს გისურვებთ, მაგრამ ჩემს მსმენელსა და მაყურებელს შევახსენებ, რომ ძალიან კარგი სტუმრები მყავდნენ დღეს, 12 წლის ანა ასპანიძე და 10 წლის ლუკა გასანოვი იყვნენ დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები, რომლებმაც საპრიზო ადგილები დაიკავეს 17 ივნის ბოლნისში და არა მხოლოდ ლუკამ და ანამ, მე მინდა გითხრათ, რომ 25, ასე ვთქვათ, კაციანი შემადგენლობიდან 14 მათგანმა აიღო საპრიზო ადგილები, აქედან ახალ ხელმა კარატისტებმა 10 ბრინჯაოს მედალი, 2 ვერცხლი და 2 ოქროს მედალი ჩამოიტანეს ახალციხეში. მე წარმატებებს გისურვებთ, წარმატებებს გისურვებ შენ სტამბოლში და შენ, რა თქმა უნდა, შენს მომასალმალო საქმიანობაში კარატეში. ჩვენი გადაცემა დასრულებულია, ჩვენ უკვე მომავალ სამშაბათში ვხვდებით ერთმანეთს ახალი თემითა და ახალი სტუმრებით. ნახვამდის.